Գրանդել վիդեո շեխեբա յապ դա բյուջետոր մոգզաուրոբաս դրես գավմգզաուրոբի սալոնիկշի դա չեմի սամոգզաուրոբ բյուջետի իկնեբա սուլ ռաղաց 200 լարի ჩვენი მოგზაურობის პირველი ხარჯი რა თქმა უნდა იქნება ავიაბილეთები. გაგიკვირდებათ და ორითვის წინ ეს კონკრეტული ავიაბილეთი, ეს კონკრეტული ფრენა ვიყიდე 19 ლარად ერთი გზა, რაც ძალიან იაფია და მეთანხმებით. შესაბამისად, ორი გზა გამოგვივიდა 78 ლარი და ჩვენს ბიუჯეტს 200 ლარს მოაკლდა 78 ლარი. რა თქმა უნდა, ბილეთები ყოველთვის ასეთი იაფი არ არის. ხშირი ზევნის შემთხვევაში შესაძლებელია სხვადასხვა მიმართულებებზე, ზოგიერთ რიცხვებში ძალიან იაფად შეიძინო ავიაბილეთი. ამისთვის ვიზი არის აპლიკაცია შეგიძლიათ გამოიყენოთ. ჩამოვედი როგორც იქნა სალონიკში 3 საათიანი ფრენის შემდეგ, ახლა უნდა გავარკვიო როგორ უნდა წავიდე რაც შეიძლება იაფად აეროპორტიდან ქალაქის ცენტრამდე. ტაქსის ფუფუნება არ გვაქვს, რადგან ბიუჯეტი ძალიან ცოტა გვაქვს, ამიტომ გავართ ავტობუსის რიგში. ზია ისტირი. ევრო და 80 ცენტი ღირდა ავტობუსის ბილეთი აეროპორტიდან სალონიკის ცენტრამდე. სანამ ავტობუსი მოვა, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩემი არხის სპონსორი გახლავთ სოკარი, ხოლო ჩვენი კონტენტის წარმდგენი გახლავთ ლიდერსპორტი. ეს ორი კომპანია გვეხმარება, რომ აი ასეთი მრავალფეროვანი და საინტერესო ვიდეოები გადავიღოთ. ასე რომ, დიდი მადლობა ამ კომპანიებს გვერდით გომისთვის. აი რამდენი ხალხი 70 წუთი მინდება ეს ავტობუსი ქალაქის ცენტრამდე მისვლას. აეროპორტიდან ქალაქის ცენტრისკენ წავედი, სადაც ღამის გასათევად ყველაზე იაფი ადგილი უნდა მენახა. ეს გახლავთ მეგობრებო, ჰოსტელი ზევსი ესე ქვია. 15 ევრო ჯდება აქ ერთი ღამის გატარება. ჰოსტელი არ შეგეშალოთ და ჰოტელში სასტუმროში არ აგერიოთ. ჰოსტელი საერთოდ სხვა კონცეფცია და ერთად ეხა მოდი დავათვალიეროთ თუ რა გველოდება ჰოსტელში და რატომ ღირს ასეთი იაფი. ჰოსტელში ორი ღამით გავჩერდი, შესაბამისად ჩემს ბიუჯეტს 30 ევრო გამოაკლდა. მოდი ახლა დაგათვალიერებინებთ ჰოსტელის ნომერი როგორ გამოიყურება. აქ გვაქვს სველი წერტილი, აბაზანა, ტუალეტი. არის სიცუფთავე რაც მთავარია, პირველივე შემოსვლაზე დავაფიქსირე ეგ ამბავი. 4 ადგილიანია მოკლედ ეს ნომერი, როგორც ხედავთ 4 საწოლია და შენ იხდი 1 საწოლის თანხას, ანუ აი მაგალითად ეს არის ახლა ჩემი საწოლი და ამ სხვა საწოლებზე ვინ შემოვა, არ ვიცი. შეიძლება არც არავინ მოვიდეს, შეიძლება შეივსოს, მაგას ვერ გაიგებ. შენი კუთხე არის აი ეს და შეგილია. ესე გემრიელას შენთვის წყნარად მყუდროდ იყო. საკმაოდ სუფთად გამოიყურება, მეგობრებო, თეთრეული. აქვე გაქვს ესეთი დენის წყარო, შეგილია ტელეფონი შეერთო დატენო, შუქი გაანათო. გაქვს საკუთარი პირსახოცები. ყველა საწოლს აქვს თავის უჯრა, რომელიც იღება შესაბამისი გასაღებით. აი ეს არის ჩემი მაგალითად და აქ შეგიძლია შეინახო ჩანთა და თუ რაიმე ნივთები გახლავს თან. საკმაოდ ბიუჯეტურია ჩემი აზრით, იმიტომ რომ 15 ევრო ჯდება ერთი ღამე და ამ ფასად სასტუმროს ნამდვილად ვერ ნახავთ სალონიკში. რა მაგარია. 15 ევრო ძმაო მშვენიერია, რა ვიცი, მეტი რა გინდა. ბიუჯეტურად მოგზაურობა, ვისაც უყვარს, ჰოსტელი არის ყველაზე ყველაზე არა, მაგრამ იაფი გამოსავალი. ამაზე იაფი გამოსავალი ის არსებობს და მაგას სხვა ვიდეოებში გასწავლით. ბიჭო, აქედა რომ გადავარდე? დარხეული გაქ, ძმაო. ის რომ ერთ ნომერში სრულიად უცხო ადამიანთან შეიძლება მოგიწიოს დაძინება, ბევრისთვის საკმაოდ დიდი დისკომფორტია. თუმცა ჰოსტელს უამრავი დადებითი მხარეც აქვს, რაც მას ბევრი მოგზაურისთვის აქცევს სასურველ ადგილად. ჰოსტელის მე-6 სართულზე არის საერთო სივრცე. და მოდი ახლა დავათვალიეროთ. აი ესეთი მშვენიერი გარემოა აქ, სადაც ჰოსტელის მაცხოვრებლები და სტუმრები მოკლედ იკრიბებიან და ერთმანეთის გაცნობა და დამეგობრება ხდება. ანუ ეგ პლუსი აქვს ზოგადად ჰოსტელს, რომ გეხმარება სოციალიზაციაში, ვინც მარტო მოგზაურობს, ხშირად იყენებს ჰოსტელს და აქ ერთმანეთს მერე იცნობენ სხვადასხვა ქვეყნიდან მოგზაურები. აქეთ არის საერთო სამზარეულო, აგერ ვიღაც ბეკონსას წავს და ნუ ნებისმიერ შეუძლია გამოიყენოს ეს სამზარეულო როგორც უნდა. აქვე არის კიდე მეგობრებო, სარეცხი მანქანები, სადაც შეგილია გარეცხო, ტანსაცმელი, აქვე გაფინო და გააშრო. ჰოსტელებში ძირითადად ყველაფერი ისეა მოწყობილი, რომ მოგზაურებმა ერთმანეთთან დროის გატარება და დამეგობრება შეძლო. და რაც ყველაზე ძალიან მომწონს არის აი ეს ხედი. არაჩვეულებრივი ხედი გვაქვს აქედან. ზოგადად ჰოსტელის კულტურა საქართველოში დიდად არ არის გავრცელებული. აი მაგალითად ევროპელები ძალიან
აქტიურად იყენებენ ჰოსტელებს. Solo მოგზაურები, ახალგაზრდები, მეგობრები. ერთადერთი რამ რაც გასათვალისწინებელია არის ის, რომ წინასწარ უნდა ნახო შეფასებები ამა თუ იმ ჰოსტელის, რომ სადმე ცუდ ადგილზე არ მოხვდეთ. Hostel World ესეთი აპლიკაციაა, სადაც შეგიძლიათ დაჯავშნოთ ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერი ჰოსტელი და სწორედ მაგ აპლიკაციაშივია შეფასებები ამა თუ იმ ჰოსტელის, რის მიხედვითაც უნდა არჩიოთ საუკეთესო. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი, იმიტომ რომ ასეთ ვიდეოებს ბევრ ლამაზ და საინტერესო ქვეყანაში თუ ქალაქში გადავიღებ. ეხლა კი დათკბით ხედებით. მოგზაურობის შემდეგი ნაბიჯი არის კვება. საბერძნეთში რომ გიროპიტა არ ჭამო, დანაშაულია, ამიტომ რადგან ბიუჯეტში შეზღუდული ვარ, ვეცადე მეპოვა ადგილი, სადაც შედარებით იაფად შევჭამდი გიროს. ხავარ მაგარ ხასიათზე ჩემო ძმაო, ჭამე გემრიელად და არ მანაღლებს არც წვიმა და არც უდი ამინდი. ერთი პრობლემის წინაშე ვდგავარ უბრალოდ. ორი დღე გვაქვს დარჩენილი და ძალიან ცოტა ბიუჯეტი გვაქვს დარჩენილი. კი ხედავთ აგერ ეკრანზე. არ ვიცი ძმაო, რა როგორ იქნება წარმოდგენა არა მაქვს. სუვენირები დავათვალიეროთ, აბა. არისტოტელე ნახეს. 20 ევრო. გავეცით. ეს არის მეგობრებო არისტოტელეს მოედანი, რომელიც არის ერთგვარი ცენტრი სალონიკში და საკმაოდ ცნობილი ადგილია ამ ქალაქში. იმედია ხო ამ მაინც გადაიღებს წვიმა და რაღაცა უკეთ შევძლებ დათვალიერებას საინტერესო ადგილების. რა ვერა ინთო ბიტონ ყვან. აი ინთო როგორც იქნება. აი ძმაო ტრანზე ცოტა რო წაბარბაცდე, გადაეშვები ეგრევე ზღვაში. ერთ მნიშვნელოვან საკითხზე უნდა გავამახვილო ეხა თქვენი ყურადღება. ჩემი მაყურებლის 70% არ აქვს არხი გამოწერილი, რაც არის ძალიან გულსატკენი ამბავი. Subscribe ღილაკია ქვემოთ, აი დააჭირეთ რა უნდა ხო, აი წკაპ ერთი დაჭერა ახელის და ჩემთვის გააკეთებ ძალიან დიდ საქმეს, იმიტომ რომ რაც მეტი გამომწერი მეყოლება, მით მეტი სპონსორი იქნება, შესაბამისად მით მეტი საინტერესო ვიდეოები დაიდება. გამოიწერე. ხო. Instagram-ზე მომწერა ერთმა ქართულმა რესტორანმა, რომელიც წლებია უკვე სალონიკში ფუნქციონირებს, მიმიპატიჟეს მოკლედ და რატომაც არა, სიამოვნებით, ერთად არ მომნატრებია ახლა ქართული კერძები დღეს ჩამოვედი, მაგრამ მაინც გაასწორებს. მოვედით მეგობრებო, რესტორანი დაისი, რომელიც 23 წელიწადია არსებობს სალონიკში. ეთილი იყო შემი ფეხი. ქართული გარემო მიყვარს რა. ნახოთ მენიუ. აი მონატრებულზე წარმოვიდგენია რა მაგარია აქ შემოსლა. კერძები რო გენატრება ქართული. ხაჭაპური თავისთავად რა თქმა უნდა 6 ევრო ღირს იმერული ხაჭაპური. საფირმო კერძი მოვიდა ამ რესტორნის შემოგვთავაზეს და ხაჭაპურიც მოვიდა. სანამ წვადი და ხინკალი მოვა, მოდი ხაჭაპურს წავე თამაშოთ. მოდი აქ. ვამა შეხედე. მოკაიყვებინა. კერძები მართლა ძალიან გემრიელი იყო და რაც მთავარია, ფასებიც საკმაოდ ადეკვატური. თები თალბათ რისი ორთქლია. ხინკალი მოვიდა მეგობრებო. თან ძალიან ბევრი. ამდენს ნაღდად აღარ გავკაჩა, უკვე აღარ შემილია. ნახე თუ არა სტორიზე. ო. აუ მაგრე გავიხარე. გაიხარე ჩემო ძმაო, გაიხარე. მიხარია ესეთი რაღაცები რო ხდება. აი მარტო ამიტომ ღირს YouTube-ის კეთება, რომ ესეთი სითბო მიიღო ადამიანებისგან. ძალიან გემრიელი კერძები იყო მეგობრებო, იშვიათად რომ საზღვარგარეთ ქართული კერძი მომეწონოს. ძალიან დიდი მადლობა რესტორან დაისის მასპინძლობისთვის. გადამარჩინა დღეს და ჩემი ჩელენჯი ბევრად მარტივი გახადა, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტი არ დაგხარჯვია და გვიმასპინძლეს უფასოდ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ხვალ ამ თანხით უკვე თავს გავიტან, ვფიქრობ და ამ ჩელენჯს მივიყვან ბოლომდე ძალიან მარტივად. დილა მშვიდობის მეგობრებო. შენი ვრად მეძინა. არც არ ამის შემოსულა ამ ნომერში. ეხა სეზონი მაინც და მაინც ამოგზაურო არ არის სალონიკში, ამიტომ გადატვირთულიც არ იყო ეს ჰოსტელი.
და რაც ყველაზე მთავარია, იაფი დაგუჭდა მოკლედ აქ ხამის კათევა. გადავიდეთ მოდი ახლა ქალაქის სანახაობრივ ნაწილზე, რაღაცები დავათვალიეროთ. ბევრი დრო არ გვაქვს რა თქმა უნდა, თუმცა რა დროც გვაქვს, იმის მიხედვით ძირითადი სანახაობები ვნახოთ რაც არის სალონიკში. როცა სალონიკის ღირსშესანიშნაობებზე გვაქვს საუბარი, ვერანაირად ვერ აუქცევთ გვერდს თეთრ კოშკს, რომელსაც ჩემს უკან ხედავთ. თეთრი კოშკი სალონიკში ყველაზე ცნობილი ღირსშესანიშნაობა და ისტორიული ძეგლია. თამამად შეგვიძლია ის ქალაქის სავიზიტო ბარათად მოიხსენიოთ. ექვსი ევრო ღირს ზემოთ რო ახვიდე. აქ რო ექვსი ევრო გადავიხადო, თავშები მშიერი. ავიტე ჯობია დრო საუშენ და დრონის თვალი დავინახო რა ხდება ზემოთ. გარემო საკმაოდ კარგია, ლამაზია, ხალისიანია, განსაკუთრებით მზიანა მიჩი ახლა ნაკლებად. კარგა, შენ როგორ ახარ? შენ როგორ ახარ? აია, დაგა შე. ესე არის, აი ესე. You know Georgian people? Of course, man. Too many here, right? Yeah. Before, many. Now, little, little. You live here? Now. Holiday? We are making YouTube video. Ah! Yeah. That's lovely. That's yeah. Nice. That's nice. Nice to meet you. I will give you special. You are my brother. I know this trick. I know this trick. Don't wash me, wash. Tetri koshki dan sotas gamouqobit sanapiros da moadgebit ai kolgeb. ბატაშორის ვიდეოში უფრო ლამაზია, ვიდრე რეალურად. ჩემი აზრი ესეთია. ლამაზი კადრია არა, თუმცა დასასრული არც ისე სასიამოვნო გამოდგა. ტრედები ავაფრინე კარგი კადრისთვის და შემდეგ მოხდა ის, რასაც საერთოდ არ ველოდი. ხო, აი ამ ჭაში ჩავარდი. აურა, მაგრად მეტკინა, ბიჭო. ჩემი ანა ირა ჩავარდი და ჭაში ჩავარდი და ჭაში ჩავივარ და ფეხი ზევითაც კი შეიძლება ამ უხალზეც არის. მიუხედავად იმისა რომ ფეხის კივილი საკმაოდ მაწუხებდა, მაინც წავედი კიდევ ერთი ძალიან ლამაზი ადგილის სანახავად. ეს არის ეპტარქიო, ესეთია მოკლედ ციხესიმაგრეა, უდიდესი გალავანია და რაც ყველაზე მთავარია, ხედები არის ქალაქზე ძალიან ლამაზი აქედან. ხელი სალონიკი ჩანს ხელის გულზე მეგობრებო აქეთა. ინფლაც ფეხით ხა ნუ ამოხვალთ აქ ჩემსავით. საკმაოდ რთულია, ტრანსპორტი ჯობია რომ ამოხვიდე რა თქმა უნდა. კარგი, მოდი ვჭამოთ ხა მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან მშია, ბიუჯეტიც გვაქვს ჯერ კიდევ შერჩენილი და მერე გავაგზავნოთ რაღაცების დათვალიერება. ასეთი ტიპის მაღაზიებში და პატარ-პატარა კაფეებში შედარებით იაფია ხოლმე. რაღაცეები დააბა, ვნახოთ აქ რა ღირს. ტიროპიტა. ენა ტიროპიტა, პარაკალო. ეს ყველაფერი დაგვიჯდა. სულ რაღაც ევრო და 60 ცენტი. წყალი და ტიროპიტა. ტიროპიტა არის ხაჭაპური იგივე. საკმაოდ ცნობილია საბერძნეთში ტიროპიტა და ვფიქრობ ძალიან გემრიელი იქნება. ფენოვანი ხაჭაპურია რა. ჩვენ ფენოვანთან ახლოსაც ვერ მივა, მაგრამ ნორმალა თუდი არ. ბიუჯეტური ყובה აბას ყანაირად არ გამოდის ჩემოდმო. ვისი ბევრს აინტერესებს არიოლ და რეშკას ნაირი გადაცემა რა. მაგრამ მაგაც ძალიან დიდი ფინანსები ჭირდება. ჩვენ ახლა ბიუჯეტურს ხო ვიღებ? დიდ რულით რო გადავიღოთ, საჭიროა ბევრად მეტი თანხები. ამიტომ სპონსორებო კიდ გააქტიურდით. სხვა კომპანიებსაც მიმართავ, თუ კი გაქვთ დაინტერესება, შეგიძლიათ ოქტერო მეილზე. სალონიკის ზაფხულში ერთი კარგი დადებითი მხარე აქვს. დაახლოებით 40-50 წუთში თქვენ შეგიძლიათ მოხვდეთ ალკიდიკის სანაპიროებზე. გარდა ამისა, ერთდღიანი ტურის ფარგლებში შეგიძლიათ მოინახულოთ მეტეორას სამონასტრო კომპლექსი, რომელიც მართლაც შთამბეჭდავის სანახაობაა. პოსაკანინა პამე ედო 60 ევრო ღირს ერთი ადამიანი მეტეორაზე რომ წავიდეს. 11 საათს მოიცავს ჯამში ეს ექსკურსია. საკმაოდ კარგი შემოთავაზებაა სხვათა შორის. მე ხა მაგის დრო არ მაქვს სამწუხაროდ ვერ გაჩვენებ, მაგრამ ყველას გირჩევთ რომ მეტეორა ნახოთ. თუ კი გაქვთ ამის საშუალება. როგორი განცდა მაქვს, იცი? აი თითქოს ყველაფერი დაძველებულია და აღარაფერი ახალი აღარ კეთდება ქალაქში.
ყველაფერი ძველია და ხელს არავინ არ კიდებს. აი ეგეთი განსახლება. აი ეს არის ძალიან ცნობილი გემი, მეგობრებო, რომლითაც შეგიძლიათ გაისეირნოთ სალონიკი და გემიდან დაათვალიეროთ სალონიკის სანაპირო. We are leaving now. So this is your chance to get on board. It's free? No, yeah, basically you just have to order something. შემთხვევით გადავწყვიტე ამოსვლა, იმიტომ რომ არის უფასო. არა, შეგინდეთ ეხა რაღაც სასმელებს შევაკვეთინებ. არიციან ჩემი ჩელენჯის ამბავი, რომ ფული არ აგვაქვს ძაო ჯიბეში. წყალს შევუკვეთავ. მოდი დავათვალიეროთ ეხა გემი. გემზე სულ შემთხვევით ქართველებსაც შევხვდი, რომლებიც ჩემსავით სამუგზაუროდ იყვნენ ჩამოსული. ა, გამარჯობა. სოსო სალამი, სოსო. გამარჯობა, გამარჯობა. აკაც. ჩელენჯი გვაქვს, კაროჩე 200 ლარად უნდა დავრჩეთ ყველაფერი, ხო და უფასოა ამოსვლა და ამოვედით ჩვენი რავით. ვისაუბრეთ ფოტოების გადავიღეთ და ქალაქის სანაპიროს დავათვალიერეთ გემიდან. კი, სალონიკი სანაპიროზე გადააგდეთ 20 სენტიანს და სურვილს ჩაიფიქრებთ, აუცილებლად აგიხდებათ. ეს ახლა მე მოვიფიქრე რა, აქამდე არავის უქნია, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ აგიხდებათ. ესეც ასე მეგობრებო, 30 წუთი გავიდა. არაფერი არ მიყიდია, სხვათაშორის ჩემი 40 სენტიანი წყლით გავიტანე. მოკლედ იმდენმა ადამიანმა მომწერა აი ამ ადგილის შესახებ, რომ გადავტყვიტე, გადამეღო, მოსულიყავი და მენახა. ეს არის ელ გატო ნეგრო, ესე ქვია. იყიდება ტკბილეული, ნაყინი და ასე შემდეგ. დარჩენილი ბიუჯეტით იქნებ რამე ვიყიდოთ. ოჰო, რა გემრიელობებია. რამდენი გემრიელობებია აქ? ეხა შეხედეთ მენიუში. რომელი ერთი უნდა ავარჩიო ნაღდა და არ ვიცი. ძალიან საინტერესოდ გამოიყურება თითქმის ყველაფერი, რასაც უყურებ ამ მენიუში. აი ესეთი გემრიელობა შევუკვეთ, ე მეგობრებო. 6 ევრო ღირდა ეს, რაც დაახლოებით 17 ლარია, საკმაოდ ბევრი წაიღო ბიუჯეტი, თუმცა აი დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გემრიელი იქნება. ცხელი შოკოლადი აქვს, უგემრიელესი და ცივნაყინს რო აყოლებ, არის საოცრება. ყველას გიჩევთ. სალონიკში თუ მოხდებით, აი აქ რაღაცა ტკბილეული ჭამეთ აუცილებლად. დასრულდა ჩემი მოგზაურობა სალონიკში. მოვედი ისევ აეროპორტში. იმედია მოგეწონათ ვიდეო და ისე ამოვნეთ. აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში თუ სად გინდათ რომ გადავიღოთ მსგავსი ტიპის ვიდეოები. ახლა კი დაგემშვიდობები, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. გაიარან. არ გაიარან. კაპიტანი ჯეგბეღურა თქვენ წინაშე. აი რა ჯეკით გავედით. კიდევ ერთი სანახაობის. კიდევ ერთი ადგილის. და რომელიც სალონიკში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ღირსშესანიშნაობა და გემრიელესი კერძები იყო. იქით რატო არ მიდიხარ? აბდე გამოყვები. არ მინდა ეს ზადმი. სანამ ავტობუსი მევამ. რატო მერე ვარ? მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით რიოში. ძალიან მაგარია რიო. ა, სალონიკში ვარ. სალონიკში ვარ. ჰა? აი, ეს გადაცემამ ნახე საკუთარი თვალი. ჰა? როგორ გადაცემდნენ ხელიდან ხელში, ჩემი თვალი დავინახე. ხო, წეღან, რო ჩამოვდიო. ფული იმან, ფული მიცა, იმან რაღაცა მიცა. მეთქი ფაქტზე შევასწავლე.